კედლის უკან წლებია დაარსების დღიდან მდებარეობდა კოკა-კოლის ქარხანა. ქარხანა გაფართოვდა, გადავიდა სხვა ადგილას, სასადილოს კი დარჩა მართლა სახალხო ობიექტი კოკა-კოლას სასადილო წერეთელზე, რომელიც იცის აბსოლუტურად ყველამ ამ უბანში და ყოველთვის ხალხმრავლობა. ძალიან აღელვებულები არიან, მაგრამ შიში შეშინებულები არა. ძალიან ბევრი ხალხი არის თვითონ ობიექტზე, არაჩვეულებრივი სუნები ტრიალებს, მეც კი, მადის ამღზურელი სუნებია ძალიან. იმედია რომ გემრიელი მარტო არ არის და უვნებელიც არის აქ მომზადებული საჭველი და მოდით ვინაიდან ძალიან მაღალია ინტერესი და მთელი თბილისის ტერიტორიიდან აქ მოდიან რომ დააგემოვნონ გარკვეული კერძები, რომელიც ამბობენ რომ თბილისში ვერსად ვერ აკეთებენ ასეთ კერძებსო, ნახოთ თუ როგორ აკეთებენ, ახდება მაცივრებში რა ნადლეულზე მუშაობენ და ასე შემდეგ. კარგი, დავიწყოთ. ჭერი არის ახალი შეღებილი, რასაც ვუყურებ, მაგრამ კონდენსატის რა მოგახსენოთ, აქაც ჩანს, რომ კონდენსატის სამწუხაროდ საკმაოდ დიდი რაოდენობით არის და ეხა შევიხედავ და ვაი. ნახეთ აქ რა მდგომარეობაა და როგორი წვეთა მიმდინარეობს. ეს არის სრული კატასტროფა. არავითარ შემთხვევაში ასეთი კონდენსატი არ უნდა იყოს. ასევე კონდენსატი არ უნდა იყოს აქ ნახეთ, ძალიან მწუხვარ. ძალიან შევწუხდი ეხა და ყველგან აბსოლუტურად წვეთა მიმდინარეობს. აქაც იგივე მდგომარეობა არის, სრული კატასტროფა არის. ისე წვეთავს, რომ პირდაპირ წვიმასავით ესხება საჭმელში და ეს არის ძალიან ცუდი. აშკარად გამწოვების პრობლემებია და გამწოვებს ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს. კედლებიც მოსაწესრიგებელია, სამწუხაროდ ბადეები უნდა იყოს და გარედან არ უნდა შემოდიოდეს არანაირად ამდენი მტვერი, სადაც მით უმეტეს ღია პროცესი მიმდინარეობს. ძალიან მწუხვარ, მაგრამ სამაგიეროდ ნახეთ, ხორცზე კარგად ჩანს, რომ ხორცი სრულიად ახალია. ფერიც არა აქვს შეცვლილი. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ნედლეული კარგია, ნახეთ, ძალიან კარგი არის შამპურზე ანცმული ხორციც კარგია და ქაბაბის ხორციც არის ვარდისფერი, ფერიც არა აქვს შეცვლილი. თუმცა კედლებს მაცივარი გასასუფთავებელია აშკარად. ესეც ყველაფერი გასასუფთავებელია, შეხედეთ. ეს ყოვლად დაუშვებელია, ესეთი რამე ხდებოდეს სამზარეულოში. ჩვეულებრივად ტილო ავიღოთ და გავწმინდეთ. ძალიან მარტივად იწმინდება. ეს არის ყოვლად დაუშვებელი, არაფერ შეიძლება. შნურების დასასუფთავებელია, კედლებიც დასასუფთავებელია, მე მესმის რომ მადლობა ძალიან ბევრი ხელთათმანები აქვს და როგორც კი მოვითხოვე, ეგრევე მომიტანეს. ხელთათმანებს ნამდვილად ხმარობენ. გასქურაზე ხა თქვენ თვითონაც უყურებთ, რომ თუხთუხებს სულ ახალი საჭმელი და სულ ახალი მზადდება ყველაფერი და ქვაბებიც ნახეთ, კი არის, ნახეთ, ოდნავ დასრული, მაგრამ სარკესავით შეიძლება ქვაბებში ჩაიხედო. ძალიან იშვიათია, რომ ასეთი მოწესრიგებული ქვაბები იყოს სადმე. ხელს ვწევ მე იმ ადამიანის მიმართ და ქეთს ვიხრი, ვინც ასე გულიანად ასუფთავებს ამ ქვაბებს. ასე ქვაბები მე მხოლოდ მინახია ოჯახში. ესე დაწესებულებაში იშვიათია, რომ ესეთი მოწესრიგებული ქვაბები იყოს. ეს ძალიან კარგია და ეს ძალიან დიდი პლუსია. თქვენ რეცხავთ ქალბატონო იმ ქვაბებს? მე მაგალითად დიდი მადლობა ჩემგან აღიარება თქვენ ჩემი და უღრმესი მადლობა საზოგადოებისგან, იმიტომ რომ ასეთი სუფთა და მოწესრიგებული ქვაბები, ნახეთ, შეხედეთ როგორი ქვაბებია, მაგრამ მარტო ეს არა, ნახეთ, ეს ნახეთ, შეხედეთ როგორ არის ყველაფერი მოწესრიგებული. ბუზები იმიტომ არის, რომ აშკარად გარეთ არ არის ბადე ფანჯერაზე და ამიტომ ბუზები შემოდიან, აუცილებელია რომ დაცული იყოს ტერიტორია. კუთხეებიც აუცილებლად უნდა სუფთავდებოდეს სათანადოდ. ესეთი საფარები არის მტვერის დაგროვების ბუდე. აქ ნაგვის ყუთებია და რეცხავთ ხშირად მეუბნებიან და ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის აქ და მესმის რომ ცოტა რთულია აქ ბოლომდე სისუფთავის დაცვა, მაგრამ სავალდებულოა. ტრაპები უნდა მუშაობდეს და სამწუხაროდ არ მუშაობს და იმიტომა რომ სათანადო რეცხვა დეზინფექცია ვერ მიმდინარეობს. საკანალიზაციო სისტემა აშკარად მოსაწესრიგებელია, სამწუხაროდ ტერიტორია სათანადოდ უნდა სუფთავდებოდეს. საფულეები და ასე შემდეგ ტერიტორიაზე არ უნდა იყოს. კარადაში უნდა ინახებოდეს.
აუცილებლად კედლები სათანადოდ უნდა იწმინდებოდეს და მაცივრები მაინტერესებს, მაცივრები იქეთაც გავდივართ, აქეთაც ნახავთ, აქეთაც რა არის, აი ქვაბებით აღფრთოვანებული ვარ, ძალიან კარგი, აი მაგარი ქალბეტონია, ვინც რეცხავს, რაც არ მომწონს, ეს არის გაღებული სარკმელი და ამხელა მოძრაობა და აქ ღია საჭმელი დაუშვებელია, იმიტომ რომ მტვერი გინდა არ გინდა მოფრინავს. სადილის დროა, ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი შედის. სიმართლე გითხრათ, დიდი ხანია არ მინახავს დღისით ობიექტზე ესეთი ხალხმრავლობა იყოს. ანუ აი აქ რაც წერეთელზე ობიექტებია, ალბათ ყველა მომუშავე ადამიანი, შრომელი ხალხი მოდის აქ სადილად. რა სიტყვით ამ სასადილოზე რატოა ესეთი პოპულარული? არა, თავიდანვე ასეთი პოპულარული იყო და შემორჩა. შემორჩა აკეთებენ, იმიტომ რომ აკეთებენ კარგს, გემრიელ საჭმელს, ამიტომ არის. ტრადიციული ქართული კერძებია თუ რამე განსხვავებული? ყველაფერი არის, აი როგორ გითხრათ ახლა, ჩვენებურად ჩაშუშული, ჩაკაფული, რა ვიცი, ოჯახური, ხაში, ყველაფერი. ხაშლამა. ხაში, ხაშლამა, ყველაფერი არის და რა ვიცი, ყველაფერი გემრიელია. ეს არის მთავარი რა არის, იცით, ბევრი იხსნება. ხო. აკეთებენ თავიდან კარგს და მერე იკეტება და რატომ იკეტება? 30 წელი. რამდენი წელი არსებობს? 30. 30 წელია არსებობს ეს სასადილო, მგონი რაც შემოვიდა კოკა-კოლა და აშენდა საწარმო, ალბათ ეს სასადილოც მაშინ გაიხსნა და კოკა-კოლა აქ აღარ არის, მაგრამ სახელი მაინც შემორჩა კოკა-კოლას სასადილო. აი ნახე, ძალიან უბრალო ინტერიერია, აბსოლუტურად არაფერი ისეთი, მაგრამ სუფთა მაგიდის გადასაფარებელია, ძალიან უბრალო ავეჯია, ესეთი ძველი, ესე ვიტყოდი, საბჭოური მეთლახი, მამა პაპური. არაფერი ისეთი განსაკუთრებული ინტერიერში, მაგრამ აი რო გადავხედოთ მენიუს, ფასები არის საკმაოდ მისაღები, 12 ლარი ღირს ხაში, წვნიანები 12 ლარი ღირს ძირითადად, ხაშლამა 20 ლარი და ასე შემდეგ. გემრიელი საჭმელებია, რა სიტყვით? მოგწონთ აქ? აჰა, დიდი ბოდიში მუშაობაში ხელს ვუშლით. აი ნახეთ, აი აქ არის ასევე ასორტიმენტი, ეგრეთ წოდებული ზაკუსკები, ხბოს კანჭი, მწვანილი სუფთა. გადაფარებული არის ხორცი, მაგრამ ყველა არა, ყველა კერძი არ არის გადაფარებული, მაგრამ ყველა ძალიან ჯანსაღად და სასიამოვნოდ გამოიყურება. ისევ და ისევ ვიტყვი, რომ ძალიან უბრალო ინტერიერია, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ხალხმრავლობა, კერძები აქვთ გემრიელი. რაც გაქვთ, აბსოლუტურად არაფერს არ დაგიკარგავთ. ობიექტურობა არის ჩვენთვის პირველ რიგში, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ რაც არა გაქვთ ეს რიგში, იმასაც ვიტყვი. კი ბატონო, მაგრამ ამდენი კონდენსატირო არის, როგორ შეიძლება? არაფერ შეიძლება. სუფთა ხორცი ხო არ დაგიკარგეთ, ხო ვთქვი, რაც აგაქვთ. ყველაფერი კარგი, რაც აგაქვთ, გემოები და ასე შემდეგ, ხო ვთქვით, ეს ალბათ მომსახურე პერსონალის კარადაა, როგორც ხედავ, ხო, იმიტომ რომ ხო, კი ბატონო, აი კედლებით სულ დასარეცხი და გასაწმენდი გაქვთ აუცილებლად და ჩემი ყველაზე საყვარელი ადგილი ეს არის, აი ნახეთ, როგორ მუშავდება ახალი ხორცი. ეხა მითხარით, ეხა მაჩვენეთ დამღები. სად არის დამღები? მაჩვენეთ დამღა. 1 ფეხი, 2 ფეხი, 3 ფეხი. მაჩვენეთ დამღა. და 1 მაინც, ნახეთ, 1, 2, 3 ფეხი. მთლიანი საქონელი ყავთ მოყვანილი. მთლიანად დამღა მაჩვენეთ. ბეჭედი მაჩვენეთ, სასაკლაოდა რომ გამოსულია, დამღა მაჩვენეთ. საიდან არის ხორცი მოტანილი? 3 ფეხია, 1 უკვე დამუშავებულია, აი მთლიანად ხორცტანია მოტანილი. აი აქაც ჯერ რას გავს, აი ნახეთ, რა საშინელი თასი არის, არავითარ შემთხვევაში ასეთ თასში არ შეიძლება რომ იყოს ეს გარეთ ტერიტორია, არ მაინტერესებს და ეს არის მაცივრები. მაინტერესებს მომეცით საბუთი. ეს რა არის? ეს რა არის? საშინო მდგომარეობაშია, საშინელი მაცივარია. მოუწესრიგებელი, კოროზირებული და ასე შემდეგ. ხინკლის მასალა, კვერცხი, ჰერმეტულად არ არის თავზე დახურული. ლადები რა წერია?
არა წერია ვადები, უბრალოდ ჩამოფქვილი ხორცი რო არის, ეს არის წარწერა, ვადებიც არა აქვთ მიწერილი, ესეც სამწუხაროდ დარღვევა. აქაც აინახეთ როგორი მდგომარეობა, აქაც ნახეთ. თევზი ქვევით, წიწილები, თავდაუხურავი. ხალბატონო ლალი, ჩვენ წიწილა უკვე გარეცხილი, გამზადებული გვაქვს, ხო? აი ხა ნახეთ. ჩვენ ამას პირდაპირ შევწვალთ, იმიტომ რომ ყველანაირად მოწესრიგებულია, გაპრიალებულია. პრეტენზია არ მაქვს. სუფთა, მოწესრიგებული, ბოლომდე გაწმენდილი, მაგრამ აი აქ ნახეთ, აი ნაწილაკები. აი ნახეთ ეს ნაწილაკები. ხო შეიძლება აი ამას, როდესაც გამოგვაქვს და აი ნახეთ როგორ ცვივა და თავზე ეყრება. კი, კოროზირება რო არ უნდა გქონდეს, ხო იცით? სადაა საბუთი იმის საქონლის საბუთი სად არის? და როგორ დაამტკიცებთ, რომ ნამდვილად ეს საქონელი არის ეკუთვნის იმ საბუთს, როდესაც არც ერთი დამღა არ არის და დამადასტურებელი, რომ სასაკლაოდან წამოსული არის, არა გაქვთ. მაჩვენეთ, საბუთები უნდა იყოს დღევანდელი, იმიტომ რომ დღევანდელი სულიად ახალი ხორცია. გაუყინავთ. ფუსფუსებენ ქალბატონები, აგერ ნახეთ როგორი მოძრაობა, ეხლა ჩვენ დავდექით ცუდ ადგილას და გამოვიწევი, აი ნახეთ იქ მამაკაცები, ქალები, ყველა ფუსფუსებს ქვაბები, ყველა მუშაობს, ყველა საქმეშია და ძალიან ბევრი ადამიანი, ეხლა ვერ გადავიღებთ, სტუმრებთ მათი ნებართვის გარეშე, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც აჰა, თქვენ შეგიძლიათ თქვათ, კი ბატონო. რატოა ესეთი მამაკაცური სუფრა? ქალები არ დადიან ამ სასადილოში? არა, კაი სასადილოა. ღმერთმა გაიხაროს ამ ხალხსა, კაი სასადილოა. ჩვენ ყოველ დღე მოვდივართ. აქ 30 წელი არსებობს, 30 წელი. კი, მე რაც არის 15-16 წელია მე აქ მოვდივარ, კმაყოფილი ვარ ყველაფერში. ყველაზე გემრიელი გამორჩეული რა? კი. ჩაკაპული, ხარჩო, ჩაშუშული კაბაბი, წვადი, ყველაფერი კაია. ძალიან დიდი მადლობა, გაგიმარჯოთ, გაიხარეთ თქვენ საქმიანობაში, ძალიან მიხარია ესეთი პოზიტიური ადამიანები. მიხარია რომ ისინი კმაყოფილები არიან, ყოველთვის არ არის მთავარი ინტერიერი, მთავარია მაინც სუფთავე და ხარისხი. მე როგორც მივხვდი კოკაკოლას სასადილოში ეს ხარისხი არის, იცავენ ამ ხარისხს. იმედი მაქვს რომ სუფთად მუშაობენ, ამას უკვე მადონას რეპორტაჟში ნახავთ თქვენ, რამდენად სუფთად მუშაობენ. საკმაოდ დიდი სივრცეა ეს დარბაზი, მაგრამ იმის გამო რომ ყოველთვის ბევრი სტუმარი ყავთ, ამიტომ არის კიდევ გარე სივრცე, აი ნახეთ როგორი ეზოა. ძალიან უბრალო მაგიდები, პლასმასის სკამები. ცოტა არ ვიცი, ალბათ გასანახლებელიც არის ეს ავეჯიც, ან თუნდაც აი ეს გადასაფარებელი, მაგრამ ისევ და ისევ ვამბობ, რომ მთავარია მაინც სისუფთავე და აი ესეთ ფანჩატურებში ახლა სხედან ადამიანები და მიირთმევენ კერძებს. უბრალოდ მინდა გადავიღო. აი ეს სუნაგები რო ზიან და ელოდებიან, რომ იქნებ ვინმე რამე გადმოუგდას და გემრიელი ლუკმა ჩაიგდონ პირში. ეზოში არა უშავს, მთავარია სამზარეულოში არ იყვნენ, კატები და ძაღლები და მღნელებზე საუბარიც არ არის. მღნელებთან ჩვენ არ მეგობრობთ, არა. ძალიან კარგი. აი ესეთი იყო კოკაკოლას სასადილო ეზო და დარბაზი. აი ნახეთ რამდენი ხორცია. აი ნახეთ რაზეც მე ვსაუბრობთ. ნახეთ აბსოლუტურად არც ერთ ტუშას არ აქვს დამხ. აი აქ ღორს აქვს, აი ღორი დადამღულია. ძალიან დიდი დანაშაულია, როდესაც აი ესეთი კოროზირებული და ნახეთ აი თვითონ თასები რას გავს და აი მხორცაც გაატარებენ, იხმარენ და აი ნახეთ, აი ძირს იდო, ნახეთ ძირი როგორი ბინძურია და ჩაულებრივად აი ეს ხორცზე დევს. აი იქაც იგივე სიტუაცია აბსოლუტურად, მაცივარი სრულიად მოუწესრიგებელია. სამწუხაროდ, აი ძალიან მწუხვარ, მაცივარში არის კატასტროფა. ხორცი ახალია, უყურებ რომ ახალია ხორცი, ღორის გარდა აბსოლუტურად არც ერთ საქონელს დამღა არ აქვს. აი აქაც აბლაბუდები არ უნდა იყოს არანაირად. ტერიტორია უნდა ლაგდებოდეს სათანადოდ. ტვერიც არ უნდა იყოს. აი ნახეთ, აქ ხორცი არის და აი ესეთი მდგომარეობა, ეხა არ ჩამოფერთხა უბრალოდ, მაგრამ უნდა სუფთავდებოდეს სათანადოდ.
აი აქაც ზევიდან ჭერი უნდა იწმინდებოდეს, როდესაც ხორცის დამუშავება მიმდინარეობს, აუცილებლად უნდა სუფთავდებოდეს და როდესაც აი ამდენი ადამიანი სადილობს და ენდობა ობიექტსა შემოდის, ცოტა უფრო სისუფთავე უნდა იყოს ობიექტზე. იატაკის სისუფთავეზე და მთლიანობაზე, როდესაც საუბრობ, ზუსტად აი ასეთი ნაწილები არ უნდა იყოს, სადაც აი ჩამჯდარი არის ჭუჭყი და აი ამას ეხა ფეხით სრიალებს, კუთხეები ძალიან კარგად უნდა ირეცხებოდეს, რაც სამწუხაროდ აქ ვერ არის. ბუღალტერი არა, აი ნახეთ ეს როდინდელია. მოდით ახლა მიკროფონს გადავდებ. ბუღალტერის რო კონდეს საბუთები, ესეც ბუღალტერს ექნებოდა. ქაბიტონო ლალი, ახლა ღორი, ეძებეთ ღორი. აი აქ არის წარწერა, ღორი. ნახეთ, ღორი. ყველა ღორია აბსოლუტურად. ეს საგამალდე მთლიანად არის ღორი. კარგით, მაჩვენეთ რიცხვი. იანვარი 22 წლის. დოკუმენტაციაში უკვე გაერკვეს რუსეთის ეროვნული სააგენტო, მაგრამ მე აშკარად უყურებ, რომ დამღის გარეშეა, სინამდვილეში ეს ყველა ხორცი უნდა ილუქებოდეს და განადგურებას უნდა ექვემდებარებოდეს, მაგრამ არა ჩვენგან, არამედ ოფიციალური მაკონტროლებლის მიერ რუსეთის ეროვნული სააგენტო უნდა აკეთებდეს ამას. აგერ შევდივართ საპირფარეშოშიც, აი ესეთია. მოდით ვნახოთ როგორი ნიჟარებია. აი რა გითხრათ, ყველაფერი უკვე საკმაოდ ძველია, მაგრამ უსუფთავობას ვერ ვხედავ. აშკარად რომ დამლაგებელი მუშაობს, არის ამ სასადილოში, აი სარკე შეხედეთ, ძველია, მაგრამ სუფთა. თხევადი საპონი კი არის ნამდვილად, წყალი მოდის და ერთჯერადი ქაღალდის ხელსახოციც არის. შესაბამისად, აი ესეთი თურქული ტიპის ტუალეტებია. ყველაფერი ძალიან უბრალო, მოკრძალებულია, მაგრამ საკმაოდ სუფთა. და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვიყავით ლეგენდარულ კოკა-კოლას სასადილოში, აკაკი წერეთლის გამზირის 114 ნომერში.